ალექსანდრე ბეგალიშვილთან მოვედი დღეს, რომელსაც მთელი საქართველო მსახიობად და უფრო კონკრეტულად დუდუთი იცნობს. მოდი დღეს სხვა კუთხით გაგაცნობთ. მე ბავშვობიდან მუსიკასთან ესე ვარ რა, შესისხორცებული ასე ვთქვათ. ჩემი უფროსი ძმა იყო მაგარი მელომანი ტიპი, 7 წლით იყო ჩემზე უფროსი და ნუ ისეთ ტიპებს მაზიარა და ისეთი ტიპები გამაცნო. ნუ ძალიან დიდი მადლიერი ვარ მისი. ნოტები დღემდე არ ვიცი, არაფერი არ მისწავლია არასოდეს მუსიკის პონჩი. ვისწავლია იმ ტიპებისგანო, ვისაც უსმენდი ბავშვობიდან. სულ ჩემთან ერთად იყვნენ და სულ მესმოდა ეს ხალხი. მე დავიწყე ჩხაკაჩხუკი ხან გიტარას მივადექი ხან კლავიშს ხან დრამზე დავჯექი ხან პირის ჰარმონიკა აღე რაღაცას ბავშვობიდან სულ ეჩალიჩებული. ნუ ბოლოს მაინც გიტარა უფრო ესეთი გახდა ჩემი. რაღაცები ხო გაწუხებს ადამიანს პრობლემები რაღაცა დავიწყე ამაზე წერა მე ერთი სიმღერა დავწერე მეორე მასამე და ნუ ეს რაღაცა წავიდა და თავისით მოხდა რა ეს ბენდის შექმნის იდეა ჩვენთვის ერთობლივად უკრავდით ამ რაღაც საკუთარ სიმღერებს ძირითადად ეხა დიდი ისეთი შემფასებელი არავინ არ ყავდა რომ ეთქვა რომ აა რა кайია ბიჭებო გააგზავნეთ რაღაც ვიღაცებს ისიც აქვს რა თქმა უნდა кай რა განები ტიპი თქვენი საქმე არ არის და რაღაც ყოფილა ეგეთებიც ცოტა გულის გამწეხი საუბრების მე რომ მინდი ხარ მინდი ხარ მინდი ხარ მინდი ხარ შენ მე მოხდა ისე რომ ინტერნეტში რაღაცა დავაგდეთ ერთი სიმღერა თან არასერიოზულად რაღაც ესეთი ნამაიმუნარნა შაყირები და აუ და აიტაცა უცებ ხალხმა რაღაცა ნახვები, ლაიქები რაღაცა და რაღაც რეკორდსმენებში რაღაცა გავიჩიტეთ აზე რა ვარ და მე ეს რაღაცა მექანიკურად მოხდა რა. მე პაბებში დაგვიძახეს. მე უკვე რეპერტუარი შევკარით, ზალაუნებურად მოგვიწია უკვე რეპერტუარის გაკეთება. ტიპები ხარია ხა თავიანთ პროდუქციას დაარბენებენ, რადიოში მეაქთ, იმაში მეაქთ. ნუ თავიანთი თავი წარმოაჩინე. ასეთი რაღაცა არ გაგვიკეთებია, ნაღდოთ რაღაცა თავისით ხდება დღემდე. აი თქვენს დაგვირეკეთ, მოხვედით რაღაცა უბრალოდ მიყვირს ხოლმე, იმიტომ რომ ისეთ სერიოზულ სახეს არ ვაძლევ. დაუკვირდეთ ამის გარაშე სიცოცხლე არ შეგვიძლია რა. ფაქტიურად მთელი ცხოვრება ამას ვაკეთებთ. სამივენი ღერით უკრავთ ტექსტებს ერთად წეთ ძირითადად. ნუ ხან მე მოვიტან რაღაცა ესეთ ჩანახაც და მე ავაწყობთ ამაზე, ხან გიო მოიტანს ჩვენ გვყავს მეგობარი კიდე რომელიც სახლში არის მარტო ჩაკეტილი და რაღაცებს წერს ხოლმე რა და ძალიან ხშირად იმის მასალას ვიყენებთ კიდე. და დღესაც სამწუმბიდან დგები. ხან სამშობლოზე წუწუნებთ, ხან სიყვარულზე წუწუნებთ და ნუ ძირითადად წუწუნა სიმღერები გვაქვს. ეხლა ტირალა არა მთლა. ცოტა თვით ირონიული ესეთი დამოკიდებულება გვაქვს ჩვენი სიმღერების და ჩვენი თავების მიმართ. თუ მე მგონი არ არის ცუდი ეს. ხო ისეთი ტიპები არ ვართო ნახე რა მაგრამ ღერით და რა მაგარი სიმღერები ვარ ეგ არა ათასი რამე მინდა თქვა ამნეზია რო დაერქვა სახელი ჩვენ ჯგუფს მე იქ არ ვიყავი თორე ავა პროტესტებდი აუცილებლად უნდა ჩაგვეწერა თუ რაღაც გადაცემაში მივდიოდით თუ და არ გვერქვა არაფერი სათაური არ გვქონდა ხალხური ესე გვერქვა და იქ აუცილებლად უნდა მოვი რაღაცა სათაური რაღაცა ხო უნდა გერქვათო და ალექსანდრემ ესე თქვა რაღაცა ბიჭო ამნეზია ხო არ გჭირს რა გჭირს რატო ვერ ვიგო ამნეზია კარგია კარგია და შეკუჩა ესე რა განსხვავებული ალბათ არის ის რომ ჩვენ მუსიკაში სიყალბე არ არის რასაც გრძნობთ როგორც გრძნობთ აი იმას ღერით და იმას უკრავთ მე ესე ვფიქრობ რა ჩავერთვები სავარცხლელი არ გვიყვარს ჩვენ დავარცხნილი მუსიკა არ გვიყვარს ბარები ასე თუ ისე რამოდენიმე არის რომელიც ყოველ კვირაში ერთხელ რაღაც კვირაში ორჯერ გვეძახიან ხოლმე რა და არდგენზე ვიყავით წელს პირველად სხვათა შორის და ეხლა ამ ზაფხულს გავალთ ხო მთლიანი პროგრამით ალბათ ეგრე გვითხრეს ხათებულზე
ალბომის ჩაწერაც გვინდა, კლიპის გადაღებაც გვინდა, ყველაფერი გვინდა რომ გავაკეთოთ, მაგრამ სამწუხაროდ არ გვაქვს ფული, ფინანსები და არ გვყავს არც პროდიუსერი, არც სპონსორი და არავინ ასე შემდეგ. ერთს ვიტყვი რა, შეიძლება ვიღაცა ზეთკინოს, მაგრამ უნდა ვთქვა, სამწუხაროდ ვისაც ფული აქვს დღეს საქართველოში, იმას გემოვნება არ აქვს. აი, ეგარი და ეგარი.